გამარჯობა ყველას, დაპირებისამებრ ძალიან მალე დაგიბრუნდით, რადგან შემოგთავაზოთ ბოლო სერუმი, რომელსაც მე დღეს გავაკეთებ და ამით ამოიწურება ჩვენი სერუმების სერია. დღევანდელი ვიდეო დაეთმობა სელი სერუმს, რომელიც არაჩვეულებრივია ნებისმიერი სახის კანისთვის, ნებისმიერი ასაკისთვის და ანალოგიურად ეს სერუმი ისმევა თმებზე. Თმები ხდება ძალიან რბილი, აჯანსაღებს თმის სტრუქტურას და არის ნატურალური ბალზამი თმებისთვის, გაუხეშებული, დამწვარი და მოკლედ სიცოცხლე დაკარგული თმებისთვის, თუ შეიძლება ასე ვთქვათ. მოკლედ ვამზადებთ ერთ პროდუქტს ორი დანიშნულებისთვის, სახის კანისთვის და თმებისთვის. მოკლედ ყველაფერი ნაბიჯ ნაბიჯს, და როგორც თქვი, ამით ამოიწურება ჩვენი სერუმების სერია. გაკეთებული გვაქვს ვიტამინ C სერუმი, ვიტამინ C-ს ფხვნილის მეშვეობით გაკეთებული გვაქვს ალუე ვერა სერუმი, გავაკეთე რამდენიმე დღის წინ კამუკამუ სერუმი, რომელიც არაჩვეულებრივია პრობლემური გამონაყარისკენ მიდრეკილი კანისათვის და აგრეთვე ასაკობრივი კანისათვის, და არ უნდა დაგვავიწყდეს აუცილებლად ბრინჯის სერუმი, რომელსაც მე დავარქმევდი წლის აღმოჩენად. და დღეს დავასრულებდი სელი სერუმით ამ ყველაფერს და ამით შევისვენებდით. გავაკეთებ მოკლე პაუზას და აღდგომის შემდეგ ალბათ დაგიბრუნდებით განახლებული ვიდეოები და ალბათ უფრო ვლოგების სახით ჩავწერ ვიდეოს. ცოტა რომ განვიტვირთოთ, გავხალისთეთ და ესეთი ერთფეროვანი სახე არ მიიცე ჩემს. მოკლე თავის მოვლის საშუალებებზე, სერუმებზე, საცხებზე, ნიღბებზე, თმის მოვლის საშუალებებზე და ზეთებზე საკმარისი ინფორმაცია მოგაწოდეთ. დღეს გახდა ზუსტად 1 წელი, რაც მე არხს ხელმძღვანელობ და ამ 1 წლის განმავლობაში მე ვფიქრობ, რომ საკმარისზე მეტი ინფორმაცია და რჩევები მოგაწოდეთ. ეხლაც განვაგრძობ, რა თქმა უნდა, მე ჩემს ჰობის და მინდა აღდგომის შემდეგ, როგორც გითხარით, ვლოგები ჩავწერო, მაკიაჟის ვიდეოები ჩავწერო და შიგადაშიგ, რა თქმა უნდა, თავის მოვლის საშუალებების გარეშეც არ შეიძლება. როგორც გითხარით, მე სერუმები ძალიან მიყვარს. ვიკეთებ მე მას კურსების სახით 2-3 კვირა. ვიტამინ C სერუმი, 2-3 კვირა, ბრინჯის სერუმი, შემდეგ კამუკამუ და დღეს კი მინდა გაჩვენოთ და გასწავლოთ არაჩვეულებრივი სელის თესლისგან დამზადებული სერუმი. როგორც ვიცით, სელის თესლი არის ძალიან მდიდარი ვიტამინებით, მინერალებით, ომეგა 3, ომეგა 6, არის მოკლედ ყველაფრის საბადო. და ურიგო არ იქნებოდა, თუ ჩვენ დღის რაციონში სელისზეც ჩავსვამთ. მე პირადად ძალიან მიყვარს სელის მარცვლები ფაფებში, შვრიაში. ვურევ მუსლის და თუ დილი ცაოზმის დრო არ მრჩება, უბრალოდ ერთ კოს ვღეჭავ და ვაყოლებ მას წვენს ან წყალს და ვარ შუადღემდე ენერგიით მომარაგებული. ბევრს არ გავაგრძელებ სელის მარცვლებზე, ჩვენ ყველამ კარგად ვიცით, თუ რაოდენ სასარგებლო მარცვლეულია ეს. როგორც გითხარით, ეს არაჩვეულებრივი სელის სერუმი განკუთვნილია ნებისმიერი კანისთვის და ნებისმიერი ასაკისთვის. მე მას ვისმევ როგორც დილით, ასევე საღამოს. დიდი ხანი არა, არის სულ 3 კვირა, რაც მე ეს არაჩვეულებრივი პროდუქტი მაქვს მოხმარებაში. და აღფრთოვანებას არ ვმალავ. და რაც მთავარია, არის ყველაფერი ნატურალური, სახში დამზადებული და არის ვიტამინების საბადო, თუ შეიძლება ასე დავარქვათ. მოკლედ ყველაფერს ახლა მე ნაბიჯ-ნაბიჯს გაჩვენებ, გავაკეთე ცოტა დიდი რაოდენობით, ჩავასხი ესეთ სათავსოში და მე აი ამ გელს, აი ამ თმის ბალზამს და თუ სერუმს, რაც გინდათ ის დაარქვით, ვიზელ აგრეთვე თმებში, ნოტიო თმებში. დაისველეთ თმები, ან დაბანის შემდეგ ბოლოს შეიზილეთ თმებში და თმები გექნებათ აი ესეთნაირად ბუნებრივად დახვეული. თუ არ გიყვართ დახვეული თმა, შეგიძლიათ შემდეგ უკვე სხვადასხვა ვარცხნილობა გაიკეთოთ ან დაისწოროთ. მაგრამ მე ძალიან მიყვარს დახვეული თმა და არა ვარ ფენების მოყვარული, ამიტომ ვიზელ ნოტიო თმებში და თმებს აქვს ესეთი ბუნებრივი ელფერი, ბუნებრივი ტალღები და ნახეთ როგორ წყვიალებს თმები. მზეზე კი საოცარი ეფექტი აქვს ამას ყველაფერს, მიუხედავად იმისა, რომ თმებზე არ მაქვს წასმული არაფერი გარდა სელის სერუმისა. მოკლედ, არაჩვეულებრივი აღმოჩენა, არაჩვეულებრივი პროდუქტია.
არ დაიზაროთ, გაიკეთეთ და თვითონ ნახავთ საოცარ შედეგს. Არ შემიძლია მადლობა არ ვუთხრა ჩემს მეგობარს ლელას, რომელიც არის ბიოლოგი პროფესიით და ამავდროულად ქიმიკოსიც და მასთან ერთად შევიმუშავეთ ჩვენ ეს არაჩვეულებრივი პროდუქტი თქვენთვის. Დავტესტეთ, გამოვცადეთ, შევიტანეთ ორივემ პატარ-პატარა წვლილი და კორექცია ამ სერუმის ჩამოყალიბებისთვის, რომ თქვენთვის გადმოგვეცა ეს პროდუქტი. Მოკლედ, ბევრს არ გავაგრძელებ, ეხლა კი გადავიდეთ და დავამზადოთ სელის სერუმი. ეხლა კი შევუდგეთ ამ არაჩვეულებრივი სელის სერუმის დამზადებას. ესე იგი, როგორც ხედავთ, ორ სუფრის კოვს სელის მარცვლებს დავასხი 200 მილილიტრი დუღარე წყალი და გავაჩერე მთელი ღამის განმავლობაში. გამოიღო წყალმა საჭირო ვიტამინები, ეხლა კი ამ მასას მოვათავსებ პატარა ქვაბში და წამოვადუღებ 5-7 წუთის განმავლობაში. შეგიძლიათ პირდაპირ წამოადუღოთ სელი და წყალი, მაგრამ მე მირჩევნია ესეთნაირად დაალბობა მთელი ღამის მანძილზე, რადგან როგორც გითხარით, უკვე ეს ითხე ბლანტი გახდა და წყალმა, დუღარე წყალმა გამოიტანა ყველა საჭირო ვიტამინი. ეხლა კი წამოვადუღებ 5-7 წუთის მანძილზე. ჩავასხათ პატარა ქვაბში. Და წამოვადუღოთ. დიდი ხანი არ ხარშოთ, არ არის სავალდებულო, რადგან ეკარგება დიდი ხნის ხარშვის შემდეგ მას ვიტამინები, ასე რომ დაველოდოთ 5 წუთი, გაიკეთებს ეს მასა გელს და სწორედ ეს გელი გვესაჭიროება ჩვენ სერუმისთვის. აი წამოდუღდა წყალი, იკეთებს უკვე ჟელეს და სწორედ ეს ჟელე გვჭირდება ჩვენ ახლა სერუმისთვის. როგორც გითხარით, 5-6 წუთი საკმარისია სელის მარცვლების დასამუშავებლად. ვაცდი კიდე 3 წუთი და გადავწოროთ ეს მასა. დაგჭირდება სუფთა საწური, სუფთა ჯამი. გამოვიყენებ ასკილისეც, სტაფილოსეც, გლიცერინს. Მოკლედ ნაბიჯ-ნაბიჯ ეხლავე ყველაფერს გაჩვენებთ. შიგადაშიგ ურიეთ, რო არ მიიწვას მარცვლები. ერთს დავამატებდი, გოგოებო, იმათ საყურადღებოდ, ვისაც არ აქვს ვიტამინ C-ს ფხვნილი და იყენებთ ვიტამინ C-ს სერუმისთვის აბებს, მინდა გითხრათ, რომ არაჩვეულებრივად იხსნება ვიტამინ C-ს ფხვნილი თბილ სელის გელში. შეგიძლიათ საღამოსთვის დაამზადოთ ეს სერუმი და დაამატოთ მას ვიტამინ C-ს ფხვნილი. იხსნება არაჩვეულებრივად და არ ტოვებს არანაირ კვალს. Მე ხა დავამზადებ დღის სერუმს, რადგან საღამო სერუმი მე კამოკამოსთან უკვე დამზადებული აქვს. თქვენ კი შეგიძლიათ ეს მასა გაყოთ ორ ნაწილად, ერთი ნაწილი გააკეთოთ დღის სერუმისთვის, მეორე ნაწილში კი გადაორიოთ ვიტამინ C-ს ფხვნილი ან კამოკამოს ფხვნილი და გექნებათ ვიტამინებით გაჯერებული, მინერალებით გაჯერებული სასარგებლო და სამკურნალო დღის და ღამის სერუმი. ჩვენ მამასამ გაიგეთა გელი, ეხლა კი გადავწუროთ. უნდა გადაიწუროს ცხელ მდგომარეობაში, რადგან გაცივებისას ეკვრება მარცვლები წყალს და ძალიან რთულია მათი გაწურვა. კოზის საშუალებით წვრილ საცერში ან წვრილ საწურში ესეთნაირად გელი გამოუყვანით. ორი სუფრის კოვზი სელის მარცვლები, შეგიძლიათ გამოიყენოთ ესეთნაირი მუქი მარცვლები ან ოქროსფერი მარცვლები. ორივეს შესაბამისად ერთნაირი ვიტამინები და მინერალები აქვს, ისე რომ ორივე ერთნაირად სასარგებლოა.
გაწურით კარგად. დავამატოთ 1 ჩაის კოლზი. ასკილის ზეთი, რომელიც ჩვენ თვითონ დავამზადეთ, თუ არა გაქვთ ასკილის ზეთი, გამოიყენეთ ავოკადოს ზეთი, ვარდის ზეთი, თქვენთვის სასურველი და საყვარელი ზეთი, რომელიც თქვენგანს ყველაზე მეტად უხდება. მე ძალიან მიყვარს ასკილი, 1 ჩაის კოლზი. დავამატებ 1 ჩაის კოლს სტაფილოს ზეთს, რომელიც ანალოგიურად ჩვენ თვითონ გამოვხადეთ. როგორც გითხარით, შეგიძლიათ დაამატოთ ამ თფილ მასაში ვიტამინ C-ს ფხვნილიც, ან ვიტამინ C-ს აბები და იხსნება არაჩვეულებრივად. მე არ დავამატებ, რადგან ვიტამინ C-ს სერუმი საღამოსთვის მე უკვე გავაკეთე. დავამატოთ ძალიან ცოტა გლიცერინი. თუ არა გაქვთ გლიცერინი, არც ეგაა პრობლემა. დავამატოთ ვარდის დისტილირებული წყალი, ან ჩვეულებრივი დისტილირებული წყალი, თუ ვარდის წყალი არ აქვს. მოკლედ, ალტერნატივა ყოველთვის არსებობს. 2 ჩაის კოვზი. ალოე ვერას გელი 1 ჩაის კოვზი. რადგან ალოე ვერა არის საუკეთესო დამატენიანებელი და მოკლედ ეს სერუმი გამოდის უამრავი ვიტამინით გაჯერებული, სამკურნალო და უხდება როგორც ცხიმიან კანს, ასევე მშრალ კანს. მოკლედ, ნებისმიერი სახის კანისთვისა განკუთვნილი. ამას ახლა მიქსერით ყველაფერს გადაურევ. დოს კი დავამატებ კანის დეზინფექციისთვის 100%-იან ნატურალურ ლავანდას ეთერზეც. ზოგადად, ლავანდა არის კარგი ანტისეპტიკი და უხდება პრობლემურ კანს. თუ არა გაქვთ ლავანდა, შეგიძლია დაამატოთ ნებისმიერი ეთერზეთი, საკმარისია სულ 2 წვეთი. როგორც გითხარით, ეხლა გამოვიდა დღის სერუმი. საღამო სერუმის დამზადება თუ გინდათ, დაამატეთ ამ თფილ მასას ვიტამინ C-ს ფხვნილი. შეგიძლიათ ანალოგიურად დაამატოთ ჰიალურონის მჟავა ოდნავ, შეგიძლიათ დაამატოთ კოლაგენის ფხვნილი, მოკლედ თქვენი ფანტაზიის და მიხედვით. მეც დავამატებ ცოტა ჰიალურონის მჟავას. საკმარისია და ყველაფერს ახლა გადაურევ ხელის მიქსერით. რამდენიმე სელის მარცვალი გაყვა საცერს, მას ბოლოს უკვე კოვზის საშუალებით ამოვიღებ. თუ არა გაქვთ ხელის მიქსერი, მოგიწევთ კოგზის საშუალებით დიდი ხნის მანძილზე გადარება და თუ ნახეთ, რომ მასა სქელია, შეგიძლია დავამატოთ ვარდის წყალი ან დისტილირებული წყალი. მანამ სანამ სასურველ კონსისტენციას არ მიიღებთ. ბოლოს შენახვის ბადა რომ გაუხანგრძლივოთ, დავამატებ ვიტამინ S კაფსულას 4 ცალს. თქვენ თუ გაქვთ უფრო ძლიერი ცენარეული კონსერვანტი შენახვის ვადის გასაგრძელებლად, შეგიძლიათ რა თქმა უნდა ისიც დაამატოთ, მაგრამ მე არ მაქვს სხვა კონსერვანტი. ამიტომ ვიტამინ E-ი შემოვიფარგლები და მაცივარში ეს სერუმი 2 კვირის მანძილზე შეინახეთ. მას არ უნდა იყოს სქელი მიახლოებით ესეთი კონსისტენციის, რომ პიპეტის საშუალებით კარგად ამოიღოთ. არ იყოს წელვადი, უნდა იყოს გელის კონსისტენციის და თხელი. უმჯობესია თხელი ვიდრე სქელი, რადგან გაგიჭერდებათ განაწილებაც და პიპეტკით შუშიდან ამოღება. აი ესეთი კონსისტენცია. ეხლა კი მოვათავსებ მე შუშაში ნარჩენს, კი როგორც გითხარით, გავყინავ ან გამოვიყენებ თმის ბალზამად. არაჩვეულებრივად არბილებს თმებს და არის ნატურალური თმის ბალზამი, როგორც ხედავთ, გადამრჩა.
მე მასას კი გამოვიყენებ თმების ბალზამისთვის და დაბანის შემდეგ შევიზელ თმებში. თმები იქნება საოცრად არბილებული და არაჩვეულებრივი ნიღაბია გავხეშებული შენაღები და დამწვარი თმებისთვის. გაიკეთეთ ყოველთვის დიდი რაოდენობით ეს პორცია, ნაწილი გამოიყენეთ სახის სერუმისთვის და ნაწილი გამოიყენეთ თმისთვის. იქნება თმის სერუმი და სახის სერუმი, ანუ ერთი პროდუქტი ორი დანიშნულებისთვის. აი ხა კი ნახოთ, შევამოწმოთ ჩვენი სერუმი. აი როგორი საოცარი სერუმი გამოგვივიდა. საშუალო სისქის, არაჩვეულებრივად ნაწილდება კანზე, ისრუტავს კანი და არის სამკურნალო, ახალგაზრდავებელი და დარწმუნებული ვარ, რომ ნებისმიერ პრობლემას აალაგებს ეს ვიტამინებით გაჯერებული, მინერალებით გაჯერებული სერუმის სახის კანზე. მოკლედ, როგორც გითხარით, სახის სერუმი და თმის სერუმი. ნოტიო თმებზე შეზელის შემდეგ ამ ბალზამს, ამ სერუმს თმებიდან ჩამობანა არ ესაჭიროება. დღეისათვის სულ ეს იყო ჩემო ძვირფასებო, რისი თქმაც მსურდა, თუ მოგეწონათ და ჩათვალეთ საინტერესო დღევანდელი ჩემი ჩართვა, არ დაგავიწყდეთ ლაიქების დასმა და არ დაგავიწყდეთ აგრეთვე ჩემი არხის გამოწერა, რო არ გამოგრჩეთ მომდევნო ბევრად უფრო საინტერესო ჩართები და როგორც გითხარით, მომდევნო კვირიდან აღდგომის შემდეგ დაგიბრუნდებით ვლოგის სახით, ვიდეოებით, ცოტა განვიტვირთოთ და გადავხალისდეთ. ეხლა კი დაგემშვიდობებით, ამ კვირაში ალბათ ვეღარ შევხვდებით ერთმანეთს. მოდის აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაული, ყველას მინდა წინასწარ მოგილოცოთ ეს არაჩვეულებრივი დღე, ღმერთი იყოს თქვენსკენ. ჩვენ კი შევხვდებით აღდგომის შემდეგ. კარგად მეყოლეთ.